ისტორიული და თანამედროვე ბათუმი დღეს ბათუმის იუსტიციის სახლის საგამოფენო დარბაზში გაცოცხლდა. გამოფენა სახელწოდებით ძველი და ახალი ბათუმი მე-19, მე-20 და 21 საუკუნეების ბათუმის ხედებს აერთიანებს. ისტორიული ფოტოები ცნობილ ფოტოგრაფ დიმიტრი ერმაკოვს ეკუთვნის, თანამედროვე ზღვისპირა ქალაქი კი ფირზე გურამ წიბახაშვილმა აღბეჭდა. გამოფენაზე ასევე ფრაგმენტებია წარმოდგენილი დოკუმენტური კინოფილმებიდანაც სახელწოდებით დღე ბათუმში და მზიური აჭარა. ბათუმის იუსტიციის სახლში იხსნება ერთკვირიანი გამოფენა, სადაც წარმოდგენილი ფოტოები გვაძლევს საშუალებას გავავლოთ ერთგვარი პარალელი, თუ როგორი იყო ბათუმი ერთი საუკუნის წინ და როგორი არის ახლა. დღევანდელობაში გადაღებული ფოტოები ისეთივე ისტორიული დოკუმენტები გახლავთ, როგორც თავის დროზე დიმიტრი ერმაკოვის და სხვა უცნობი ავტორების მიერ გადაღებული ფოტოები, ვინაიდან ეს აფიქსირებს ბათუმის თანამედროვე არქიტექტურას. მარტო ფოტოგრაფიაა ის მედია, რომელიც აჩვენებს ცვლილებებს და ეს არ ჩანს ხოლმე იმ წუთში. ზუსტად 100 წლის მერე ამ ფოტოებს ისეთივე ისტორიული დატვირთვა ექნება, როგორიც ჰქონდა იმ 100 წლის წინ გადაღებულებს.